ცენტრალური პლანეტის მარსის კოლონიზაციას გეგმავს სულთან ყველაზე მდიდარი ადამიანი ამერიკელი მილონ მასკი, რომელიც, ნუ, ცხადია ფლობს ამისთვის SpaceX თავისი კომპანიას, მაგრამ მას ასევე აქვს Tesla, მისი მთავარი კომპანია არის ეს და Tesla არის თავისი არსით ხელოვნური ინტელექტის კომპანია, რომელიც ქმნის ელექტრომობილებს, ისპანელებს და უკვე რობოტებს. ოპტიმუსი ქვია ამ რობოტს, რომელიც მეორე თაობის გამოუშვა უკვე Tesla-მ და შეგვიძლია თამბა თქვა, რომ ეს რობოტი ჰუმანოიდ რობოტებს შორის, რაც დღეს არსებობს ბაზარზე, არის უალტერნატივო და უბრალოდ საუკეთესო. ის ძალიან კარგად გადაადგილდება, საკმაოდ ეფექტიანია იმის კვალობაზე, რომ სულ ახლახანს გამოაჩინა ის კომპანია. კომპანიამ პირველ თაობასთან შედარებით ის 30% უფრო სწრაფია, აღჭურულია მოძრაობის ახალი სენსორები, შეუძლია მანიპულირება, ახტომა და სხვადასხვა მოძრაობების გაკეთება და ასე შემდეგ. ის საკმაოდ სუბუქიც არის, 55 კილოგრამს იწონის და 180 სანტიმეტრი არის სიმაღლეში. მოკლედ, შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ ოდესღაც როცა შედგება, თუ მართლა შედგა მარსის კოლონიზაცია, SpaceX-ის თუ NASA-ს თუ ვინც იქნება მათ მიერ, შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ ოპტიმუსი, ან ოპტიმუსის რომელიმე ნაირსახეობა, მართლაც ვიხილოთ წითელ პლანეტაზე. მოკლედ, გავრცელდა ვიდეო, ეს Tesla პერიოდულად ასაჯეროებს ამ რობოტის განვითარების პროგრესის ვიდეოებს, განვითარების გზას. თავიდან გვახსოვს ჩვენ პრეზენტაციას გამოვიდა ადამიანი, რომელსაც ეს გადაცმული იყო რობოტის კოსტიუმი, ხო, და ნუ იქიდან მივედით იქამდე, რომ დღეს ამ რობოტს შეუძლია ტანსაცმლის დაკეცვა. ხო, ტანსაცმლის დაკეცვა შეიძლება მაყურებელს ერთი შეხედვით არაფრად მოიჩვენოს, მაგრამ ეს რეალურად საკმაოდ რთული დავალება არის შესასრულებლად რობოტისთვის, რადგან ძალიან ბევრ კომპლექსურ მოქმედებას მოითხოვს ადრეულად. ჩადრაგის თამაშზე უფრო რთული იქნება. დიახ, რა თქმა უნდა, გაცილებით რთული, იმიტომ რომ ჩადრაგის თამაში რობოტისთვის რეალურად უმარტივესია და არც ისე რთულია. და ნუ ადამიანებსაც ზოგჯერ გვიჭირს ტანსვლის ისე კარგად დაკეცვა, როგორც ამას ოპტიმუსი ახერხებს. მოკლედ, ნახოთ ვიდეო.